ჩემს მეორე სტუმარს საზოგადოებრივი მოძრაობა პოლიტიკური არჩევანის დამფუძნებელს ბატონ რომან კაკულიას ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და სტუდიაში ვსტუმრობთ. Კვირის მთავარი თემა არის სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა. ერთი ნაწილი. Ხო, ერთი ნაწილი საუბრობს იმაზე, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესებულია, თუმცა ხელისუფლება საუბრობს, რომ ეს არის გარკვეულწილად სიმულაციური ნიშნები მის ქმედებებში. Რატომ არის მართული გუნდის მხრიდან ეს სკეპტიციზმი? Თქვენ როგორ აღიქვამთ? Ხა, ასეთ შემთხვევაში ცხადია, უნდა წარმოვიდგინო, რამდენად შესაძლებელია ხელისუფლების ადგილას თავი, მე შეიძლება სხვაზე ადგილად მოახერხო ეს, იმიტომ რომ ვიყავი მათი ნაწილი. Და ის ხალხი, ვინც ახლა საუბრობს, რომ ის დაუშვათ ძალიან უკიდურეს მდგომარეობაშია, ჩამოსვლის ერთი კვირა არ იყო გასული, რიტორიკა ალბათ, რომ ნახოთ კადრები, მაშინაც ამას საუბრობდნენ, რომ ეს ახლა უკანასკნელი დღეები და საათებია. Სამწუხაროდ, ჩვენ ამის გარდა კიდე საქმე გვაქვს იმ ძალასთან, რომელზეც დაუშვათ რო თქვა, რომ ესენი ახლა ტყუილს როგორ იკადრებენ, რომ მე მგონი საქართველოში არამხარდამჭერების ყველა ნაწილს გაეცინება ამაზე. სამწუხაროდ ეს ასეთი იყო. თვითონ სააკაშვილს და მის მომხრეებს, რაც არის მათ მიმართ დამოკიდებულება, ეს ხო თვითონ შექმნეს მათ. Ისე თქვენ რომ ნახეთ კადრები, რა შეგეძლიათ შეგეკითხოთ? Ну, გასაგებია რომ დაკლებულია და ცოტა ხა მდგომარეობაშია, მე როგორც მახსოვს, ისეთ რო არ არის გასაგებია, მაგრამ ახლა აქ ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ, ხელისუფლება უნდა გადაწყვიტოს, რის მიხედვით გააკეთოს გადაწყვეტილება. Სუფთა ჰუმანიტარული, ჰუმანური მიზნებიდან გამომდინარე მიიღოს გადაწყვეტილება, ამის უფლება მას არ აქვს პრინციპში. იმიტომ რომ არავინ არ საუბრობს იმაზე, თუ რა იქნება დაუშვათ, წარმოვიდგინოთ და მიიღეს ეს გადაწყვეტილება და ის განთავისუფლდება, გადავიდა. Შემდეგ რა იქნება მაგაზე, ვინ უნდა იფიქროს? Ანუ ის რომ ეს ადამიანები, მათი უდიდესი ნაწილი, მათი რიტორიკა გაჯერებულია შურის ძიებისადმი მოლოდინით. Ანუ ესე იგი, ჩვენ დაუშვათ ის ამბავი, რომ არც კი ვიფიქროთ იმაზე, რომ ის დაუბრუნდება თუ არ დაუბრუნდება პოლიტიკას, ამაზე საერთოდ არ ვიფიქროთ. ეხლა ჩავი, ესე იგი, კონცენტრირდეთ მხოლოდ მის ავადმყოფაზე. ესე ხო არ შეიძლება ანალიზი არკეთება? ანალიზი ვისაც უნდა, მან იცის, რას ნიშნავს, წედება მიზეზ შედეგობრივი კავშირები. Ანუ ამ ყველაფერს რაღაცა წინაპირობები ჰქონდა და ამ ყველაფრის შედეგად რაც ეხლა რაღაცა შედეგები დადგება მომავალში. ხელისუფლება პირველ რიგში უნდა ფიქრობდეს და ფიქრობ ჩემი აზრით იმას, რა შედეგები შეიძლება მოყვეს მის ამა თუ იმ საქციელს. ახლა რომ წარმოიდგინო, რომ ის გათავისუფლდა ადამიანს, რომელსაც აქაი გაიჟღერა რაღაცა სიტყვა პოლიტიკაში აღარ უნდა ჩართველო და არც დაუჯერებია გარავის, არიან ადამიანები, რომლებიც სავსე არიან შურისძიების სურვილით. ახლა როგორ შეიძლება ასეთ შემთხვევაში შენ იფიქრო იმაზე, რომ მხოლოდ მისი ჰუმანიტარული მდგომარეობით, როგორიც არ უნდა იყოს, ეს დამოკიდებულება მიიღო, ეს გადაწყვეტილება. ის ახლა რაზეც თქვენ საუბრობდით, CNN-ზე გასული სიუჟეტი და ასე შემდეგ, ეგ ჩემთვის ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყანაში ახლა ყველაზე მეტი საქმე ვისაც აქვს, ეს არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. ეგ იმას ნიშნავს, რომ დასავლეთის გარკვეულმა ძალებმა უკვე მიიღეს გადაწყვეტილება, რომ გახსნან ხელისუფლების შეცვლასთან დაკავშირებული ფრონტი. უნდა ვივარაუდოთ, იმედი ვიქონიოთ, რომ ისინი არ იქნებიან უმრავლესობაში, იმიტომ რომ ხელისუფლება ემუშავება ახლა ბევრ პარტნიორს საზღვარგარეთ და იმედი ისინი დააბალანსებენ ამით. მაგრამ ის რომ გადაწყვეტილება მიღებულია ხელისუფლების შეცვლის, მე წინა როდესაც ქონდა რაიმე საჯარო გამოსვლა, სულ ამას ამბობდი. ახლა ხელისუფლება უნდა იყოს ძალიან ფრთხილად. აქ გაკეთდა რაღაცა გარკვეული განცხადებები ამერიკის მიმართ, მეც ბევრი კრიტიკული შეჯიბრება გავაუტყვი. ეხლა ბურთი იყო მათ მხარეს და მაგათგან ბურთის დაბრუნება არის ძალიან წარე. სხვა ქვეყნების მაგალითზე მე ესე ვიცი. ამიტომ ეხლა ძალიან დიდი სიფრთხილეა საჯარო. ეს ყველაფერი ზუსტად იმას მიანიშნებს, რომ ხელისუფლების შეცვლა გარკვეულ წრეებში, ეს გადაწყვეტილება არის მიღებული. რა შეიძლება ეცით საქმე? ხა, ამასთანავე ვფიქრობდი მის მდგომარეობაზე. მოწამლაზე იყო საუბარი. გახსოვთ, ეხლა არ ვიცი, ეს დადასტურდა, მე მგონი არ დადასტურდა არასდროს, მაგრამ არასოდეს არ ვიფიქრია, რომ საქართველოს ხელისუფლებას რაიმე ტიპის აი ესეთი სურვილი ან შესაძლებლობა ან აზრი საერთოდ თავიდან გაჩენოდა. მე სულ ვფიქრობ რაზე, იცით, თუ გახსოვთ, მისი ბიძა იყო აქ ჩამოსული თავიდან. Და მე იყო ხო რაღაც დაავიწყოთ ეგეთო ნეტა რაზე იყო ჩამოსული. ჩემი აზრით ის ჩამოვიდა ერთ-ერთი რამის თათმულად მისთვის, რომ მას არც კი გაებედა შანტაჟის ენაზე გადასულიყო. შანტაჟი გულისხმობა იმ ადამიანებს, ვინც იყვნენ მისი პარტნიორები გარეთ. ალბათ ჩემი ესე მგონია, რომ ბალუთო არც კი იფიქრო შანტაჟი, იმიტომ რომ არავინ არ დაგინდობს. ეს იყო ჩემი აზრით რამაც ის ჩამოიყვანა აქ. მის მერე ქმედებებშიც ეს ხშირად იგრძნობოდა. ამიტომ ახლა ხელისუფლება ძალიან რთულ მდგომარეობაშია, იმიტომ რომ CNN-ზე გასული სიუჟეტი ახლა როგორც არ უნდა მოიხსენიო ეს და რაც არ უნდა ეძახო, რომ ეს არის ახლა დაუშვათ
fake ebi dașe șemde, că ești nabdu adari, iasem, magram. Ești soplios, am artile în iarar, i-a tot spus. Am să o să rași, hei, dați, mi-a spus, mă aș fi vedeți ce și procesi, da, mă gândesc, traime ziani armii adgeți cueganas, Europoli integrației scuzaze. Cam să o lase drosari, oltuis, erta derti, stagare, udale, biromul, să-ți interesi gașne, ce nici care nu-i mart. Istini, șlianda mere batonome. Tu chiar îți spui că mi-a acceptat simțul să zică doi obis umete soba, îi nu va mișca chiarez. Ezari irta de irtizala, rama cele băi își țină picre bicadados, anca neîntrados, robele se xalbe gesau bolbole. Dana dat evria nebu, să zică doi obis garidan, coloțis moirebian. Amșim tu chiar și eclan. Cât tu lot nebas, tamis mi-am am termis. Opil dat, evandel, xalda cerebist, cum îmi tămrom. Îi copisi opilim xalda cerebist, romle bicagarari, am mișc xalda cerebist, magram. Mișin iară sodes. Am Saakashvilis partiis da Gabrazebuli partiis momkhrebi arikhneben. Ai ubrod ro dapiktet ra gansqveba amden opozitsiur partias shoris. Ai ramdeni partia gvak, kho gansqveba zirtat ra Bidzina Ivanishvilis de Gabrazebulobis kharisxi da Gabrazebis tarixi. Ai ori ragazet gansqvodeben isin ertmenetsagan. Aravitar ideologiuri raime azrobri gansqveba mat shoris aria. Da kide mizdesats ak kholme Gabrazebis am nishnoloba, imitor am mizezidan gaumdnere ari Gabrazebis kharisxi. Este are magazin gansqveba, imitor imaze rasats kve tavisuplebits gageba, samartlianobits gageba, davshat sakhmtsibos moqobits gageba. Am partiebis qvela adamias nebismie ritorikashi rom tsardausve shekitva gasagebi xteba, ro iseni absolutot ert sipqashi azruneben qvela im dzirtat sagitqebze, razets igeba khome politika. Ese igi rats mekitkharit kholod ega magachors gansqveba. Azet shemtqovashi ekhla gasagebi xteba, ro ekhla omshi chartva iqo motivatsia tu kidev raime sva, es khelisupleba garkveul დიდ მოთამაშეებს დასავლეთში არ მიაჩნიათ თავის დაუშვათ ინტერესების გამტარებელ ხელისუფლებას. რადგან მსოფლიოში საქართველოს ძე არ იყოს შუა გაკრეფილია ახლა, ამიტომ ახლა ისინი აკეთებენ დასკვნას, რომ ეს არის პროლუსული ხელისუფლება. თუმცა ახლა ვინც ესეთი რიტორიკით გამოდის, მე ყოველას ვთქვი, თუ შეიძლება უფრო მეტად განვარდეთ, არ შეიძლება ასე ეძახო რუსული ოცნება. იმიტომ რომ რატო? Ai rato, imitor, Ivanishvilma Pulishova, da, ușat, rusăci, ai ertit tu de tamaze, mi-a dat gauce, da, e la ha, rusmen, izahen, imitor, iz rusăci, Pulishova, da, ușat, mi vire s argumente, da, tkvirom, Adam e nu, ai se gila para că e mazero, zecolis mecanismi, ar să-l obții Ivanishvilma, anu, zecolis mecanismi, carda pina sebisa, FSB soară perioada, da, ușat, da, isadam e nevi, romovi tamaze sau problem, radigan va tpuli arac, tu gadat deba. Madze, zecola, ისინი ახლა ისეთი მყარი არიან და კოსტავას გამეორებები არიან. Თავინაბომ დრო ნებისმიერ გულაგებს გაუძლებენ და ესენი არიან მყარები, ვიც ახლა ამას იძახის, რომ იცი რა ზეცოლის მექანიზმი არსებობს. Ამიტომ ადამიანს არ უნდა ვენდოთ, ეს ახლა პრორუსია და მე ვარ ის ადამიანი, რომელსაც ვერავით არის ზეცოლის მექანიზმი, ჩემზე არ იმოქმედებს. Დამანახეთ ერთი რომელი ადამიანი ტოვებს ეგეთ შავეჭდილებას, რომელსაც ზეცოლა თუ გადაწყდება მიტუბე და ზეთ ბრუტალურ ქვეყანაში როგორც რუსეთია მასზე ზეცოლის გაახორცელება ვერ განხორციელდება. ეგ ივანიშვილი ალბათ იმ ადამიანთა შორის ვისაც შესაძლებელია სიმყარე ქონოდა, იმიტომ რომ ჩემი აზრით სენტიმენტები აქვს ამ ქვეყნის მიმართ ნამდვილად, ალბათ ყველაზე გამორჩეულია ვინც ზეცოლას კიდე სხვაზე მეტად გაუძლებდა. მე ესე მგონია და ხა შეიძლება ვწდები, მაგრამ ჩემი დღევანდელი შტაბეშტილება ეგეთია და არავითარ შემთხვევაში არ ვენდობი არავის, ვინც მას აკრიტიკებს იმის გამო, რომ ეს ახლა ზეწოლის ქვეშ არის და ჩვენ ვართ ამ სიმყარის განსახიერება, რომელიც ზეწოლას არ დაგვექვემდებარებოდით. ცოტა დრო გრჩება და მინდა ბევრი რაღაც მოვასწრო. Მინდა კითხოთ საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით. Თქვენ კი საუბრობდით ახლა, რომ ოპოზიცია ერთი ნიშნით განსხვავდება მხოლოდ და მხოლოდ, მაგრამ საერთო ასე ვთქვათ, შეთანხმებები მაინც ვერ ხერხდება პარლამენტში, თუნდაც ვერ მოხდა შეთანხმება სახალხო დამცველზე. Ეხლა საარჩევნო კოდექსი მესამე მოსმენით უკვე მიიღეს. Პირველ რიგში რომ განვარდოთ, თქვენ რამდენად გჯერათ, რომ მომავალი არჩევნები აღმოფხვრის ხარვეზებს, რომელიც არსებობდა ამ კოდექსით? იცით, ისეთ ქვეყანაში, როგორც საქართველოა, ეხლა არჩევნები გამოწვევა ჩვენთან კი არ არის, ნელ-ნელა ხდება. თუმცა მე ხა ბევრს აკითხებს თვალყურს ვერ ვადევნებ ხოლმე, მაგრამ ამას ვადევნებ ძალიან თვალყურს ამ მდინარეებს აქ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ არის ქვეყანაში პირველი, რაც უნდა გავაკეთოთ ჩვენ, ეს არის არჩევნები, რომლის სიმყარაშიც ეჭვი არავის არ შეეპარება და ამიტომ მივადევნე თვალი იმ ცვლილებებს, რაც ხდება. Მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ სერიოზული ცვლილებები შედის არჩევნებში. Მე არ ვიცი, რატო არ არიან ამის მონაწილე ესენი, იმიტომ რომ
Iaha detaliile pșirul va arce, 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 instrumente bishemotana, ho miqo ara gansazuruli, archivnebisadus, ara euton euto rashovashe obrod es komissia romelmats daushat gamotkva daushat konkretuli shenishnebi ara Venetsiis komissiam zalyan mishnolovani shenishna mirtsa rogorts vitsi da mi gaitvalisines rom gazerili ikneba detalurat elektronuli ese igi მოცემულობის გამოყენების წესი. Ახლა ამაზე მეტი რაღა უნდა გინდოდეს, როცა ელექტრონული არჩევნების გაწერილი წესი გექნება, რომელიც დაგიდებს წინ ყველაფერს, როგორ უნდა ჩატარდეს ეს და იმ უბნებში, სადაც ეგეც ნახე რომ არის ცვლილებები, რომ სადაც ძველი, ესე იგი ძველი მეთოდებით ჩატარდება, იქაც გაციფრულება მოხდება ყველა მონაცემების. Როგორც ვიცი, ასევე შემცირდა ამ გაციფრულობის valdebulebis droț, რომ maximumul მალე მოხდეს გაციფრება. Ანუ მინიმუმამდე არის დაყვანილი იმის ალბათობა, რომ გაყალბება მოხდეს. Ეხლა საზოგადოების ზოგადი განვითარებისა და განათლების დონე განსაზღვრულია, მაგრამ ამ შემთხვევაში ახლა მე სიამოვნებით მივიღებდი მონაწილეობას ამ პროცესის შემდგომ დახვეწაში, იმისათვის თუ მარტო შე არჩევნების გინდა მოხვიდე ამ ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ბევრი კარგი რამე გაკეთდა, მაგრამ ამაზე რატომ მივაქცე ეს ეტყვადო? Ერთი ვიცი რომ მხოლოდ არჩევნები არის ის ერთადერთი რამ, რაც ჩვენ პირველ რიგში უნდა მოვაწესრიგოთ. Მე ესეთი არა pozitivuri damogidebule, dar odată ce v-am șnevit de clam, opozițiul partidului, romul a fost ghitat, de digan s-a devenit medisagan. I-am uitat că am interesat, nu tu, n-am dus la dara periarari, bași s-a interesat, dar zalia beuri, mișnulovani, culeba și evida, da. Am uitat mes, ce mi-a zis, zalia mișnulovani, da, mecul ăla surce, ro, amaze, concentrinde, mi s-a tunat mobruleva, procesis, da, stabilul rebiske. Da, bolu și kitwa. Minda asta tot cu Lisboa, cu da, ceva jam o testele. Mi-am testat peripetie bisponze, Ucraina și omida, se șemdec. Rogurii când va uria tas odda sami cele. Rațrile bebi, gardam te himo salut neli, rogur picrobt. Nu vom să fie o bază, rogur să economic urat, să finanțurat, energetic urat, travici, geopolitic urat, o să-ți risit tunet. S-a plus din așa, la odda sam cel, stat geba, albat, estim tavari și kitwa. Da, este aici hoguit gaz, magram odată ce el și amat gaise ma pasuchi, ha cu la picrops, ha ce în zahal gaz doba și cosmonauti ca voda, voda și voda, cu la vițodit am terminat mișnul doba, cu care mă ubrune blobi stertili cu ea și eba ca tu la zusta darba. Poziția romlis, icheta cu cu care vom primi și uznevele. Cu la picrops, imediat Putin mai este de gaia ratoara. Da? Amat gaise ma pasuchi, da? Teli, mumovali, teli, da, mogi de bulik ne bavaze. Ari, halke, și de tapiri spireba, ehle, Europa și de tleba, susta dachinena, vrace, mi-am obero, este atili gaulili arari, dar vrace, mi-am obero, este atili lugă gaulili, am tu arabitari azri arari, ehle, am Macronis, e sitrobiro, Putin sunt amieți, asta ușa, dragața, garantie, e sarari, martom, e sitrobi. Mumovali, teli, ne bav, am șechit, hoaze, pasuhi, zigace, mi se li gaiara tuara, ucan mu brune, bilo bistetili, რუსეთმა და შესაბამისად მსოფლიო და ასევე იქნება ჩემი აზრით ეს თუ შევიტყვის, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია. Მე ვატყობ ელემენტებს, რომელიც მე ძალიან მომწონს, ეს არის ევროპის დაფიქრება იმაზე, რომ მას აქვს შანსი დაიბრუნოს ის ევროპა, რომელიც ის იყო წინა საუკუნის დასაწყისში და ეს ტენდენციები არის სწორედ ის ტენდენცია, რომელსაც ჩვენ ხელი უნდა ჩავკიდოთ და გავყვეთ ბოლომდე. Იმიტომ რომ იწყება საუბარი ევროპის დამოუკიდებელ უსაფრთხოებაზე, როგორც ენერგეტიკულზე, ასევე ნებისმიერ ტიპის უსაფრთხოებაზე. ევროპა იწყებს ახალ გამოღვიძებას და ახალი სივრცის მშენებლობას და ფიქს, რომელიც უნდა გახდეს იგივე ტიპის მოთამაშე, როგორც ის წინა საუკუნის დასაწყისში იყო და ჩვენი ადგილი არის ამ ევროპაში და ჩვენ ამ ტენდენციებს აუცილებლად ძალიან დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ. Მოკლედ, მსოფლიო პოლიტიკურ რუკაზე დიდი გადანაწილებაც იწყება. 23-ში ძალიან დიდი რამ ხდება, კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის.